Первый лекши, минда ахали цели мива уцо. Уцминдес да унетарес, сурлият сакартвелос католикос патриаркс, миси уцо куртхева арму колебодис арцит картвелос минда эсвисуро, да себе мива уцо сурлият сакартвелос. Минда ро вихос бедниери цели, царматебули цели, хвала сатвис, хвави да баракат, кунсо джахепс, да рад тавария, да рчеми рад диди сурвили арисрон, ეს цели იყოს ჩვენი ქვეყნისთვის გამთლიანების და გაწყვეტების цели. Ასევე მინდა მივულოცო ადამიანებს, რომლებიც არიან მაღალმთიან სოფლებში, მარტოები სახლებში, აი იმ ადამიანებს მინდა განსაკუთრებით კიდე მოვეფერო და ჩავეხუტო და მივულოცო და უთხრა რომ თქვენ ყველაზე მაგარი ქართველები ხართ და თქვენ გვიმაგრებთ ჩვენი სოფლის ასე ვთქვათ, ძიძლიერეს. Амитом გილოცავთ ყველას ერთად დაისწარეთ მრავალს ბედნიერებას და წარმატებებს და ჯანმრთელობას გისურვებთ და მიყვარხართ ძალიან თქვენი ედმონდ მინაშვილი.